გამარჯობა, დღეს ორშაბათია და ჩვენ ტრადიციულად ერთმანეთს სპეციალური გამოშვებით ვხვდებით გიყვებით ამბებს, რომელიც თქვენს გარშემო ხდება და მნიშვნელოვანია იცოდეთ თქვენს. მე ნანუკა ლომსაძე ვარ. ქვეყანაში ისევე როგორც სრულიად სამყაროში COVID-19 ჯერ კიდევ აქტუალურ პრობლემად რჩება. ყოველდღიურად მზარდია ინფიცირებულთა სტატისტიკა. მატულობს გარდაცვლილთა რიცხვიც. ვაქცინირებულთა რაოდენობა ჯერჯერობით იმ ნიშნულზე არ არის, რომ თვით დამშვიდებას მივეცეთ. პირბადე დისტანცია, მასიური ვაქცინაცია. ეს არის საშუალებები, რითაც უნდა დამარცხდეს კორონავირუსული ინფექცია და ადამიანები ჩვეულებრივი ცხოვრების რეჟიმს დაუბრუნდნენ. რა ხდება ზესტაფონსა და რეგიონში? როგორია სტატისტიკა? Და რამდენად მნიშვნელოვანია რეგულაციების დაცვა თემის გაგრძელება ჩვენს სიუჟეტში. Statistika კეთილსა იმედოა, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფიცირების დინამიკა კლებადია, ვაქცინაციის პროცესი კი ნორმალური ტემპით მიმდინარეობს. Ამდრომდე კორონავირუსის საწინააღმდეგო პრეპარატებით ასრილთა უდენობა ზესტაფონში 1436 შეადგენს. Მათგან დაახლოებით 9 კი ორჯერადად ვაქცინირებულია. Როგორც ჯეუჰოსპიტალის ამბულატორიული ცენტრის უფროსი ექიმი ამბობს, აცრის პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს, რაც ჯამში ვირუსის დამარცხების იარაღი იქნება. Შეიძლება იყოს დღე, რომ საერთოდ არ ფიქსირდებოდეს, ვირუსის იდენტიფიცირება არ მოხდეს და არის დღე, რომ 3-4 შემთხვევა. Აი დღევანდელი 44 პაციენტიდან მხოლოდ 4 კაცს დაუდასტურდა. დღესდღეობით ზესტაფონის რაიონში ვაქცინირებულია სულ 1436 პიროვნება. Ეს საიმედო სტატისტიკის საფუძველი არის, მაგრამ საიმად ვერ ვიქნებით მაინც მშვიდად, იმიტომ რომ უნდა გაძლიერდეს აუცილებლად მოსახლეობაში აცრის მსურველთა რაოდენობა და მოწოდებაზე ნამდვილად არ იქნება შეფერხება ვაქცინის მოწოდებაზე და ეს უკვე საბოლოო ჯამში ვირუსის დამარცხების ნამდვილად საიმედო იარაღი იქნება. Sinopharm-ი შემოტანილი დოზები რაც იყო სრულად არის გახარჯული და ეხლა მიმდინარეობს Sinovac-ით. Აცრის დღეებია სამშაბათი, ხუთშაბათი, შაბათი. Მოსახლეობას თვითონ შეუძლიათ booking mock-up-ჩიზე დააკეთოს განაცხადი, დარეგისტრირდეს და შესაბამის დროს მითითებულია პროგრამულად მობძანდეს და აიცრას. ჯერჯერობით იმერეთის რეგიონში ვირუსის ინდური შტამის არსებობაზე საუბარი არ არის, რომელიც როგორც ცნობილია სწრაფი გავრცელებით ხასიათდება და ასეთ დროს პრევენციული ღონისძიებების გამკაცრება კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის იმერეთის ბიუროს ხელმძღვანელის გოჩა გიორგიძის თქმით, ქვეყანაში ინდური შტამის ინფიცირების პირველი შემთხვევა 27 მაისს დაფიქსირდა. ბრიტანული ასევე ედგრე წოდებული ინდური დელტა შტამზე საუბრობთ, ხასიათდება უფრო სწრაფი გავრცელებითა და უფრო მეტი კონტაგიოზურობით ახალგაზრდა ასაკის ადამიანებში. შესაბამისად, იქედან გამომდინარე, რომ ამ ახალგაზრდა ასაკში მობილობა გასაგრილებლად დიდია, არსებობს რა თქმა უნდა მაღალი ალბათობა იმისა, რომ გქონდეს უფრო სწრაფი გავრცელება. ამიტომაც მოუწოდებთ ჩვენ საზოგადოებას, ეს დელტა შტამი იქნება თუ ჩვეულებრივი ტრადიციული ძველი შტამი იქნება კორონავირუსის, ნებისმიერი ამ ვირუსისაგან დაცვის საშუალება არის პირბადე და გამოვიყენოთ პირბადე. ასევე დაცვის საშუალება არის ვაქცინაცია და ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში აქტიურად. ჩატარებული 11059 ტესტის შედეგად ერთ დღეში 260 ახალი შემთხვევა დადასტურდა. COVID-19 15 ახალი მსხვერპლი ჰყავს. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 2.95%-ია. იმერეთში ამ მონაცემებიდან ახლად ინფიცირებული 17 ადამიანია. თვითიზოლაციაში კი 969 პირი იმყოფება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის განცხადებით, ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის ინდური შტამის გავრცელება 10-15% უნდა იყოს, იმის მიუხედავად, რომ ლაბორატორიულად ინდური შტამის 20 შემთხვევაა დადასტურებული. მისივე თქმით, ფრთხილად უნდა ვიყოთ და არ გავიმეოროთ იგივე შეცდომა, რაც გასულ ზაფხულს დავუშვით. COVID-ი ჯერ არ დაგვიმარცხებია. ჩვენი მომდევნო სიუჟეტი მხარეთ მცოდნეობის მუზეუმის სიახლეზე მოგვითხრობს. ამდრომდე უცნობი მეცნიერის პირადი არქივი ამიერიდან საჯარო იქნება. თამუნამჭედლიძე ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც სამუზეუმო სივრცის ახალი ექსპონატები დაათვალიერა. ზესტაფონის მხარეთმცოდნეობის მუზეუმს ახალი ექსპონატები შეემატა. მოსკოვში მოღვაწე ქართველი მეცნიერის ბაადურ საყვარელიძის პირადი ფოტო და დოკუმენტური მასალა ოჯახის გადაწყვეტილებით მისმა ახლობელმა მუზეუმის ხელმძღვანელობას გადასცა.
მრავალი გამოჩენილი და ცნობილი ადამიანი აღიზარდა ჩვენს გალაქში. Სწორედ მათ რიცხვს მიეკუთვნება ეს პიროვნება, რომლის პირადი ნივთები გადმოეცა დღეს მუზეუმს. ეს გახლავთ მეცნიერ და პროფესორი ბადურ საყარელიძე, რომელიც ცხოვრობდა და მოღვაწეობდა რუსეთში. აქ წარმოდგენილია მისი პირადი ნივთები, ალბომები, სიგელები, მედლები. ეს ყველაფერი განთავსდება მხარეთმცოდნეობის მუზეუმის ფონდსაცავში და ყველა დაინტერესებული პირ შეუძლია მოვიდეს და გაეცნოს ამ მართლაც ძალიან საინტერესო მასალებს. ჩვენთვის კი მუზეუმისათვის ესეთი შემოწირულობები ძალიან მნიშვნელოვანია და მე მინდა ქალბატონ თიას, ვინც მოგვაწოდა, ეს ყველაფერი ძალიან დიდი მადლობა გადავხადო. მუზეუმი იცავს, ინახავს და ულის ჩვენი რაიონის ისტორიულ წარსულს. ჩვენთან ფონდში დაცულია არაერთი ზესტაფონელი პიროვნების პირადი არქივი და ეხლა შემოგვემატა განსაკუთრებული შემთხვევა, ეს ძალიან დიდი პიროვნების, მეცნიერის, ბატონ საყვარელიძის პირადი არქივია, რომელიც ძალიან ბევრ განსხვავებულ და ძალიან საინტერესო მასალას შეიცავს. რა საიდუმლოს ინახავს პირადი არქივი, რომელიც უკვე საზოგადოების ფართო მასებისთვის ხელმისაწვდომი გახდა? ბინარის ბადურ საყვარელიძე მის შესახებ მასალა მწირია. როგორც მისი ცოლის და პროფესორი თეა ურუშაძე გვიამბობს, მოსკოვში 17 წლიდან მოღვაწეობდა და საქმიანობდა ბაუმანის ტექნიკურ უნივერსიტეტში. უფრო კონკრეტულად მიღებული აქვს მონაწილეობა კოსმოსური ხომალდის წარმოებასა და სადაცვო სისტემაში. ოჯახის სურვილი იყო, რომ მისი ცხოვრების ამსახველი მასალები მის მშობლიურ ქალაქში ყოფილიყო დაცული. დახურული იყო მთელი მისი ცხოვრება 90 წლამდე, აი ესე. ჩვენ არ ვიცოდით ბოლომდე რა სფეროში იყო. ეხლა როდესაც უკვე გარდაიცვალა და გავიდა რამოდენიმე წელიწადი, აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდი ადგილი ეკავა კოსმოსური ხომალდის წარმოებაში, ასევე სადაცვო სისტემაში, რაკეტები და ასე ხომალდი. მისი ორივე დისერტაცია უმაღლეს დონეზე იყო შეფასებული, რომელსაც არც ერთი ნათესავი და არც მეუღლე არ ესწრებოდა, ეს იყო დახურული სისტემა. და დღემდე მისი ახლობლები და მოწაფეები დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით იხსენიებენ მას. ეს იყო ესეთი მოკლე ბიოგრაფია, ბევრი მეც არ ვიცი, იმიტომ რომ იმდენად დახურულია ეს ყველა თემა, რომ აი რაც ქალბატონ თამუნას გადავეცი, იქ შეიძლება ოდნავ რაღაცა კიდე გაჟღერებულია. უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ მაინც დაუბრუნდა თავის ძირძველ, თავის მშობლიურ მიწას. გარდაცვალების მერე ძალიან დიდხანს ვფიქრობდი ჩვენ აი ეს მთელი დოკუმენტაცია, სურათები, როგორ მოგვევლო ამისთვის და ბოლოს გაგვიჩნდა სურვილი, რომ ისევ იქ, სადაც მისი მამა მუშაობდა, სადაც მისი დედა მასწავლებლად იყო და ასე შემდეგ, დაბრუნებულიყო თავის დედმიწაზე. კონკრეტულად რომელ საექსპოზიციო დარბაზში იქნება დაცული აღნიშნული მასალა? ამას უახლოეს მომავალში მუზეუმის ადმინისტრაცია გადაწყვეტს. ვარციხეში აგროლეინის თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მოცვის საწარმო სახელმწიფოს მხარდაჭერით შეიქმნა მისი წლიური წარმადობა 300 ტონას აღწევს. თემის დეტალები ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. ვარციხეში სახელმწიფოს ხელშეწყობით შექმნილ საწარმოში ჯამურად 1 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა. აქედან 900 მილიონამდე გრანტია, ნაწილი კი შეღავათიანი აგროკრედიტი. საწარმოს წლიური წარმადობა 300 ტონამდე ლურჯი მოცვის გადამუშავებაა. პროდუქციის რეალიზაცია როგორც ადგილობრივ, ასევე საექსპორტო ბაზრებზე ხდება. მხარის გუბერნატორის მოადგილე ბესი გოფოძე და სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი ილია თამარაშვილი აგროლეინში მოცვის მოსავლის აღებისა და სარეალიზაციო მომზადების პროცესს გაიცნენ. დღესაც ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი სახელმწიფოსა და კერძო ბიზნესის ურთიერთობების. ჩვენ ვიმყოფებით ბაღდადის მუნიციპალიტეტში აგროლეინის ფერმერების მიერ წარმოებულ მოცვის პლანტაციებში, რომელიც არის ერთ-ერთი სანიმუშო ჩვენ რეგიონში. მნიშვნელოვანი არის განვითარდეს ასევე სამაცივრო მეურნეობები. შეპესე აგროლეინის საკუთარი მოცვის ბაღი 6 ჰექტარზე აქვს გაშენებული. კომპანია რეგიონში მსგავსი ბიზნესის წარმომადგენლებთან აქტიურად თანამშრომლობს. შედეგად კი აგროლეინი 40 ჰექტარზე გაშენებული ბაღებიდან მიღებული მოსავლის სწრაფ გაციებას, დახარისხებას, შეფუთვას და რეალიზაციას უზრუნველყოფს.
იმყოფებით ბაღდადის რაიონში ბენეფიციართან, რომელიც კარგი მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება სოფლის მეურნეობის ერთიან ღირებულებათა ჯაჭვში შექმნა დანერგემომავლით ჩვენივე პროგრამით ბაღი, ლურჯი მოცვის ბაღი, შემდგომ შექმნა სამოციური მეურნეობა იმისათვის, რომ ხარისხიანად მოხდეს მისი შეციება, დახარისხება, ეტიკეტირება და ადგილობრივი და საექსპორტო ბაზრებზე მიწოდება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბენეფიციარი ახდენს ადგილობრივი ლურჯი მოცვის ბაღებიდან პროდუქციის შეგროვებას, მის ასევე გადამუშავებას და ექსპორტირებას. მიმდინარე წელს კომპანიამ შეღავათიანი აგროკრედიტის მხარდაჭერით ტრაქტორი და სხვადასხვა აგროოპერაციისთვის საჭირო აგრეგატები შეიძინა. შეღავათიანის სესხის თანხამ 105,000 ლარი შეადგინა. დახმარება რო არ ყოფილიყო, ჩვენ ჩვენი ძალებით ნამდვილად ვერ შეძლებდით ამ საწარმოს შექმნას. დახმარება გულისხმობდა როგორც გრანტს ახალი საწარმოს შექმნაზე, ასევე შეღავათიან აგროკრედიტს. შემიძლია გითხრათ, რომ შეღავათიანი აგროკრედიტი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია, რომელიც ეხმარება სოფლის მეურნეობის განვითარებას საქართველოში. წელსაც ვისარგებლეთ ამ კრედიტებით და შევძელით ჩვენ პლანტაციაზე ახალი დანადგარების შეძენას, ახალი ტრაქტორის შეძენას. საწარმოში სეზონზე 28 ადგილობრივია დასაქმებული. პირველი ოფიციალური შეჯიბრი ქალმოჭიდავეთა შორის ქართულ ჭიდაობაში და ზესტაფონელი გოგონების წარმატებები. გიყვებით ასპარეზობის შედეგებსა და ემოციებზე, რომელიც ჯერ არ განელებულა და კიდევ რამდენიმე ხანს იქნება არაერთი სპორტსმენისთვის სტიმულის მიმცემი. საქართველოს პირველობის ისტორია ქართულ ჭიდაობაში ქალთა შორის ათვლას ამ დღეებიდან იწყებს, როცა ქვეყნის ყველა რეგიონის 50-მდე მოჭიდავე გოგონამ თავი ხელვაჩაურში მოიყარა და ტურნირის მთავარი პრიზის მოპოვებისთვის ბრძოლაში ჩაება. ზესტაფონის სასპორტო სკოლის წარმომადგენლები 4-ვე წონით კატეგორიაში მონაწილეობდნენ და ქალაქში ხელშესახები წარმატებები დაბრუნდნენ. მათგან ერთი პირველი ადგილია. ქალთა შორის ჩემპიონი მძიმე წონაში 13 წლის თამარ გეწაძე გახდა, რომელსაც მანამდე არაერთი შეჯიბრი აქვს მოგებული. პირველად ჩატარდა ქალთაშორის ჭიდაობა, ქართული ჭიდაობა ბათუმში. ავიღე პირველი ადგილი, შევხვდი სამ მონაწილეს და ვაპირებ კიდევ პირველი ადგილი ავიღო ბევრჯერ. ზესტაფონელ გოგონათა ანგარიშზე კიდევ სამი საპრიზო ადგილია. სასიხარულა, რომ პირველად ქართულ ჭიდაობაში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი გოგუებში. მე მოვიგე სამი შეხვედრა და წავაგე ფინალი. მაგრამ ეს ჩვენ იმის სტიმულს გვაძლევს, რომ ქართული ჭიდაობის ილეთები მოვიხმაროთ სამბოში და ძიუდოში, მაგრამ ჯერა რომ უფრო დიდ შედეგს დავდებთ რა მომავალში. ეს იყო პირველი ქართული შეჯიბრი, რომელიც ჩატარდა გოგონებში. მოვიგე სამი და წავაგე ერთი, შემდეგში ვაპირებ გავხდე ჩემპიონი. პირველად ჩატარდა საქართველოს ისტორიაში ქართული ჭიდაობა ქალთა შორის და ჩვენც ისტორიული ფაქტის წინაშე დავდექით და არ შეგვირცხვენია, ჩვენი ქალაქი 4 წონით კატეგორიაში ჩატარდა და 1 წონით კატეგორია, რომელიც ეს არის პრესტიჟული წონით კატეგორია მძიმე წონაში. მძიმე წონაში ჩვენ გაგვიხდა ჩემპიონი თამარ გეწაძე, 50 კილოგრამში გახდა მეორე ადგილი აიღო ინი გუცაძე, 40 კილოგრამში მეორე ადგილი აიღო ნინო ხარაიშვილმა და ჩვენ კიდევ ერთი ახალი კარგი გოგო გვყავს, რომელიც არის ძალიან პერსპექტიული, რომელიც 45 კილოგრამში იასპარეზა და მესამე ადგილი აიღო, ეს არის ნინო ჩადუნელი. კარგი არის, რომ ჩვენ ამ შეჯიბრზე 4 მედლით, 4-ვე წონით კატეგორიაში მედლები ჰქონდა, მედლები ავიღეთ საპრიზო ადგილები, როგორც პირველი, ისე მეორე და მესამე ადგილები და მიმედოვნებ, რომ მომავალში შედეგი გაუმჯობესდება და ეს შემთხვევითი იყო, რაც ხარაიშვილს და გუნცაძის მარცხი იყო ფინალში და გამოასწორებ. ისევე როგორც ყველა ისტორიულს უწოდებს ამ ასპარეზობას ზესტაფონის სასპორტო სკოლის დირექტორიც, რომლისთვისაც მისივე სიტყვები თუ ვიტყვით, გოგონების ეს მიღწევა ორმაგად სასიხარულოა. მინდა მიულოცო ჩვენ ჩემპიონებს და პრიზიორებს და ჩემთვის როგორც წვრთნელისთვის ხო მნიშვნელოვანი იყო და მნიშვნელოვანი და მეორე რა თქმა უნდა ჩემი ასე ვთქვათ ამ პოზიციაზე დანიშნვის შემდეგ პირველი ისეთი შედეგია და მინდა უმეტეს მადლობა გადავხატო ჩვენ გოგონებს და მინდა უსურო წარმატებები, ჯანმრთელობა რაც დავარია პირველ რიგში და კიდე ბევრი კვარცხლბეკის დაპყრობა ისე როგორც ეკადრება ზესტაფონლებს, ქართველებს და განსაკუთრებით ქართველ გოგონებს. უახლოესი შეჯიბრი წარმატებულ მოჭიდავეებს რამდენიმე დღეში აქვთ, სადაც კიდევ ერთი გამოცდის ჩაბარება მოუწევთ.
ზესტაფონელმა ამპუტანტმა ფეხბურთელებმა რეგულარული ჩემპიონატის მიმდინარე სეზონი მეორე ადგილზე დაასრულეს. მთავარი ბრძოლა, რომელსაც ფაქტიურად ქვეყნის ჩემპიონის ბედი უნდა გადაეწყვიტა, ჩვენს გუნდს თბილისელებთან ჰქონდა. როგორც ამირან ბახტიძე განმარტავს, თამაშის დროს შეცვლილმა ტაქტიკამ შედეგი ვერ გამოიღო და გამარჯვება მეტოქეს დარჩა. ახლა ზესტაფონელი ამპუტანტები აგვისტოს თასისთვის ბრძოლაში ჩაერთვებიან. აღსანიშნავია, რომ ისინი გასულ წელს ამავე პრიზის მფლობელები იყვნენ. ჩემპიონატის განმავლობაში რაღაც ცოტა ფეხი წამოგარით და წავაგეთ ბათუმთან და ეს უკვე გვაძლევდა იმის სტიმულს, რომ ბოლოს ჩავთვალოთ, რომ ფინალი ვერცერთი აღარ გვეწეო და პირველ ადგილზე ვიყავით ჩვენ და თბილისი, სადაც მარტო მოგება გვჭირდებოდა. მეორე ტაიმის ნახევრამდე ფრედ წავიყვანეთ ანგარიში, ფრე უკვე არ გვაძლევდა ჩვენ ჩემპიონობის შანსს, შევცვალეთ სტილი თამაშის და სამწუხაროდ დამარცხდით. ასე რომ საქართველოში ამპუტანტ ფეხბურთელთა შორის ზესტაფონის მარგვეთი გავიდა მეორე ადგილზე. ამ დროისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.